მოგესალმებით მეგობრებო, მინდა ერთ-ერთ პროგრამაზე გესაუბროთ. ეს არის Air Swipe, რომელიც დაგიხმარებათ TikTok-ის, Facebook-ის ან Instagram-ის სკროლოში ძალიან მარტივად. იმ შემთხვევაში თუ დაგიღალათ ხელი, შეგიძლიათ ტელეფონით დადოთ დაახლოებით 1 მეტრზე და ხელის აი ამ მოძრაობით შეგიძლიათ ასკროლოთ თავისუფლად. რაც ძალიან მარტივია. Till I get up, time is barely on our side. I don't wanna waste what's left. The storms we chase are leading us, and love is all we'll ever try.